მთვარე კირჩხიბში. ნუ მთვარე კირჩხიბში არიან ადამიანები, რომლებიც არიან ძალიან მზრუნველები. ყურადღებიანები არიან ძალიან, ზოგადად კირჩხიბი მართავს, ანუ მთვარე მართავს კირჩხიბს. შესაბამისად ამისა, მათი პლანეტა ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს, მაქსიმალურად კეთილშობილი, მაქსიმალურად ყურადღებიანი, მაქსიმალურად აი რა ვიცი, ერთი წვრილმანი არ გამოეპარება, აი რაღაცა იცის რა მოგწონთ, იცის რა გხიბლავთ, ასე ვთქვათ, და ცდილობს ეს მოიყვანოს ქმედებაში. ასევე ძალიან კრეატიულები არიან ხოლმე და ხელოვნების მიმართ ძალიან დიდი ნიჭი აქვთ ხოლმე ესეთ ადამიანებს. მთვარე კირჩხიბში ასევე არიან ადამიანები, რომლებისთვისაც ფასეულობები არის ოჯახი, ფასეულობები არის სამშობლო და ესეთი სულისკვეთება ამ მიმართულებით. ასევე მთვარე კირჩხიბში არიან ადამიანები, ანუ თუ მშვილებთან ურთიერთობაზე ვიტყვით, არიან ადამიანები და უფრო მეტად ქალებზე, იმიტომ რომ თავში ვახსენე რატომაც, არიან ძალიან მზრუნველი მშობლები ხოლმე. შესაბამისად ამისა, მათთან ბავშვები ემოციურად სავსეები არიან ხოლმე რა, ანუ ძალიან კომფორტულად გრძნობენ თავს, სადაც ჩაცმულებიც არიან, დახურულებიც არიან, ემოციური ისიც აქვთ გათვალისწინებული და ასევე ანუ ემოციურად კარგად გრძნობენ თავს, ასე ვთქვათ. მოკლედ, როგორც იცით, წუთობრივ ვიდეოებს ვწერთ, რა თქმა უნდა, უფრო ბევრი საუბარი შეიძლება, როგორც ყველა ნიშანზე, ანუ თუმცაღა დროში უნდა ჩავეტიოთ, შესაბამისად, თქვენ იცნებათვით, აი აქ შევჩერდები.